მე კავკასიის ქედები მთხოვენ. მე კავკასიის ქედები მთხოვენ, მე მთხოვს მუსიკა თერგის ხმაურის, ვუსმინო ყაზბეგს, ხევის ბეთჰოვენს აგუგუნება კაიშაურის. მე მშობლიური არაგვი მირჩევს, წინასწარ ვიგრძნო, ვიცოდე მარად, ქართველის გული თუ რისთვის ირჩევს, ომში სიცოცხლე ჩათვალოს არად. იმ დღეებს ძეგლი უნდა აუგო, უნდა აღმართო წყებათა წყება, ვით აღიმართა შენთან ძაუგო, გამარჯვებათა ჩვენთა დაწყება.